ვიწყე რა ვარც იქნა. ესე იგი, თოხივი სულ ხელში გიგავია დუშაში. ვიჯო, ჩავადი ვიჯო. აჰა, ზურია. ჩამოვა, გაგიხარებ გულს. მამის ვინაერთი შენ ტელევიზორს უყურებ ვიჯო ახლა. არ უყურებ, ვიჯო, რას ქვია, არ უყურებ. ვიჯო, ძალიან ავარდა ეს ფასები პროდუქტებზე და რაცხა ძალიან არ მომწონს ვიჯო რა. დეინახე. ევიდე რა. ანუ შენ იაფი ფასები გინდა და ომი, თუ რა არის საქმე ახლა, ა? რა შუაში არის? რა შუაში არის ბიჭო, იყოს ეს ძვირი ფასები და მთავარია მშვიდობა იყოს და მაგ ფასებს ან შევეჩვევი და ან დაარეგულირებენ, ან რაღაცა რა შუაში მშვიდობა იყოს ბიჭო. რა შევეჩვევი ბიჭო, სალიერკას რო გაგეხტია 5 ლარს, მერე რა ჩაასხა ტრაქტორში და რას მოხდა და ვინ ახო მაგას? მე ოპტიმისტი ადამიანი ვარ ძალიან, წინასწარ არ ფიქრობ არაფერზე, ისიდე დაცვადი ეს. რაზე არ ფიქრობ, წინასწარ უარ ფიქრობ, მიტო არ გაქვს წვეთი რუინო სახლში სტუმარი რომ მოგივიდეს. რას დაალები? არ მაქვს ბიჭო და მომეცი 1.20-იან და დაგიბრუნებ იმაზე. მოგცე, მე რამდენე პროსტა ვიჯო. რა იყო ბიჭო, რა მამადლი ბიჭო. არაფერს არ გამადლი. ჩამოდი მე არ არის მასე ვიჯო. აჰა, ძმაო და დაგერა 5, სადა რომელი 5? 5 თუ არ გაგიბერავს კურს, ახლა მე გეტყვი ძმაო. დაზუსტებული ინფორმაცია აქვს, რო წყალი არ გოუვა ბიჭო, ეი. იდი აბა. კაროჩე, ტრამპმა დოურეკა ირანის უფროსი რო არის ახლა, კი არ ვიცი რა ქვია მაგრამ. ვერ ვიმახსოვრებ. ხო, რა მნიშვნელოვაა? მაგენი ყოფილან ბიჭო მთლა ახლობლები, ეი, ასე არიან თუ ერთმანეთში დოურეკა ტრამპმა ეგერო. რა ვქნა თუ ბიჭო, არ ვიომოთო. ვიომოთ მაგიზე დასვატირე, ტრამპი იმას უთქვია უფროს იმას ირანისას. დააცხეს და დაიწყეს ომისი. რა ვაჩერჩეტო, ვიჯო, ახლა რა ვაბჟუტო. მე ჩერჩეტო ბიჭო, ძაღლიშვილი ვიყო ძმაო, ჩემი ქვისლის დისქმარმა ძმაო, ამერიკაში გადაიპარა აგერ ერთი კვირის წინ ძმაო იმით მექსიკით და რო შევიდა ამერიკაში დარეკა ძმაო რომ 100 არის ეგ ამბავიოს. ამირანაა. ამირანამ ძმაო, ახლა ამირანა არის კაცი. აბა ამირანამ თუ დარეკა, ქე ეცოდინება ვიჯო. რა ვიცი. ზურია! მახო. აუ ევიდე. აგინა ვიჯო. ზურია! აუ! ო, აქ ახართ, რა ვახართ ბიჭებო? სად წავალ, რა უგეთეს ადგილას. აუ. სულ დაკაპიცებული აქვს ხელები, სულ საქმეშია. ზურია, აგერ ბიჭო ცენტრში ვიყავი, წამოდი რა, ავომატანიე სავი მეშოკი ფქვილი მაქვს ეგერ, სავი მეშოკი ავომატანიე, მიდი უცებ რა. შენი გაზიკით. მაცადე, საიდან უნდა მოგადანიო? ცენტრში მაქვს მაღაზიასთან ბიჭო, სავი მეშოკი ავომატანიე, წამოდი შენი გაზიკით. აგეტკინა არაფერი. არა ძმაო, მაგ ხარა ბენზინი არ მეყოფა მე, შანსი არ არის. წამოდი ბიჭო, ავომატანიე, სავი მეშოკი ფქვილი მაქვს, რა იყო ბიჭო, ცენტრში მაქვს ეგერ, კარებთან მიდიოს მაღაზიაში. გევიგე ძმაო და არ მეყოფა ბენზინი თქობი, რა აგინა შენები, გასპიციატრი მყავს და არ მეყოფა იქამდე ჩასვლაში ბენზინი კაცო. ვინ არის? რა იყო ბიჭო, უკრაინული დრონი 1600 კილომეტრზე ჩავიდა ურალში და აგერ 2 კილომეტრზე ისე რა ავომატანიო, სავი მეშოკი ფქვილი. მოგი გასპიციატრი ვიზია და მაგ რუსული მანქანა ნაგავი, არ მინდა, არ შენი ამოტანა მინდა ბიჭო, არ მინდა რა არაფერი რუსული ჩავალო. ნაგავი ბიჭო? ტესლა ჯობია ბიჭო. წადე ბიჭო. მანქანას რაღაცა ზეთი თუ არ გოუშვა და ეგ რაღაცა სვეჩები არ შეუცვალე და რაღაცა არ ქე ადგილზე თუ არა აწყვე მანქანა. რა მანქანა არის? მოაცილე ბიჭო, შენი რუსული არ მინდა არაფერი ბიჭო, არაფერი არ მინდა აი საერთოდ. ლაპარაკო, ვი, რაღაცა რუსი ხო, კარგად ლაპარაკო. რუსეთი აგან არ მიხსენოა ყაზურა თუ არ შევა, გადევირიო ბიჭო, თლად რაღაცა ძალიან ისე. ფუ შენი. მე იცადე, მეზობელთან კაი ურთიერთობა არ უნდა ქონეს. ა, მითხარი მაგაში. ვისთან ვიჯო? ხო, მეზობელ ქვეყანასთან ურთიერთობა არ უნდა ქონდეს, მე შენ მეზობელთან. მაშინ რატო არ ეგა კაი ურთიერთობა მალხაზისთან? არ არის შენი მეზობელი? მალხაზას, რა გინა ახლა, არ მოსულ ხარ, რა გინა, რატომ იხსენებ? ო, ჩათვალე მალხაზა არის იგივე რუსეთი. მაგიტომ იგივე იხსენებ მაგას, კაი რუსეთი მეზობელი. არა, კაი მეზობელი არა ის. ხელა არა, ზაო, ჩემი სიტყვა დაიმახსოვრეთ, ძმაო. აგერ მე და აგერ თქვენ. თუ უკრაინამ, ძმაო, იმდენი არ ქნას, რომ მალე მოსკოვიცე იყოს. აგერ დაინახე თქვენ. არის მაგაში სიმართლე. უკრაინამ შეიძლება შეიღოს მოსკოვი, მაგრამ დორიჩარი უნდა აიღო ახლა შენ თუ ადარხეული გაქვს ძამი. მიდი აბა. მიდი დავაი. მიდი მოძებნე, გახიკე, ბაზარში ისე სიარული არ გიყვარს და აქანა მაინც ეიღო. გაგიწერს ო. რუსეთი ბიჭო, ამ ხელა იმპერია შენე ბიჭო. აი ხუმრა ვინ აიღებს ბიჭო? გააჩერდი ბიჭო, შენ მართლა რუსეთი მე ნუ ბოდიავლობ, თორე ეს გენმოდიფიცირებულ სიმინძე ნამუშევარი მუჩ თუ გატაკე, მაგ სახეში ნახავ მე შენ უყურე ამ რუსეთი რა გინდა ამ რუსეთკა რა. არაფერი რუსეთუმი არ ვარ. ბიჭო. მეყვარს რუსის ქალები და სალავიო. ო სალა მართლა მაგარი სალავიო, არა. სალა კაი ნიორი, კაი არა გაზეთზე გაშალე. აუ რუსეთი მაგაში მართლა მაგარი არის. აგერ ნახეთ პუტინი თუ არ მოკლან ძმაო. აგერ. თან დაზუსტებული აგერ ნახეთ თუ რა გინდა ბიჭო, შენ რა მებოზჯიალები და მებოდიალე ბიჭო. მე ძმაო, აი მაგ მაგარი წინათგრძნობა. ასე თვალებს რო დავხუჭავ, სარკესავით ვხედავ ყველაფერს ბიჭო. სარკესავით რო ხედავდე, დუსეს კი არ დაუდევდი აქ და ჩერჩეტი რო ხარ. დადევი ახლა ასე აქ. რა გინდა ბიჭო, ელი რაღაცა მაგას 25 აგერ დაიმახსოვრე. რას ხედავ, რისი დამნახავი ხარ, მალა. საწე კიდე გევიარე ბიჭო. გეიული გეიარე. ღერს, მიდი. აგერ არ არის. მოუგაგუნე. 15 აგერ ა მეტი თუ არა. არც იცი სანგარიში. ო, შეხედეთ ვინ ჩამოსულა, ბესია, ჩამოხვედი ევროპიდან. მოდი, მოდი. ბესია ჩამევიდა. ბარო, ბესია, რა ვახარ, შემოდი. აი ვა, რა ჩამოვედი რა. დაჯექი, დაჯექი. რა ხდება აბა ევროპაში? როგორ ბიჭო, ვერ გამოვიძინე, გუშინ ჩამოფრინდი და ცოტა. აბა, ხუთი ხანია. ჰა? რა, 1-2 წელი იქნება იქ. მომისმენ, რა ხდება ეხა აბა ევროპაში, რა ფერ ცხოვრობე, რას აკეთებე? აუ, მაგარია ძმაო, მშვიდობა, რა ვიცი, ქალაქში რომ გაივლი, ყველას ბედნიერი სახი აქვს ძმაო, არავის მართლა გეუნები ძმაო და რა ვიცი, ერთმანეთის საქმეში არ ერევიან, თავისუფლება სრული, რაც გინდა აკეთე, რა მუსიკაც გინდა შეხედე რას უსმენ. რასავე? მართლა ბიჭო, არ აინტერესებთ ვაფშე. საერთოდ არ აინტერესებთ. იცხოვრე შენი ცხოვრებით. მე რა უინტერესო ხარ ყოფილა ბიჭო ეს ევროპაში. თუ არ აინტერესებთ რას უსმენ, ვისთან დადიხარ, ვისთან წევხარ, ან რა გაცვია, რა ფერ ცხოვრობენ ისე შობელ ძაღლები. მოაცილი აქედან არ მინდა. არა, მაგარია ბიჭებო, ევროპა უნდა ნახოთ. ერთხელ უნდა ჩახვიდეთ და ნახოთ. სად? ბრიუსელში ვიყავი. რა შვებენ მე ათხოვებენ კაცებს მაგრამ იმიტომ რომ მე მზითვები მომზადებული და პროსტა ბიჭი ვერ ვნახე ვერავინ რო გავთხოვე. არა, სისულელი ეხა მართლა რა არის სისულე მართლა არა, რუსული პროპაგანდა ეხა გაჩერდი რა, აი ათხოვებენ არა ისა კიდე კაი რა. საპარია რა. ყველა არის მაგრა და ყველა არის რა ვიცი ძმაო რა, ნეტა ისე იყოს ჩემი საქართველო როგორც ევროპა არის რა. მართლა. აბა რა, ძალიან მაგარია. ჰა? აჩერე ბიჭო ესე. შეხედებ ჩხილებს რა მოიწესრიგებს ეს და რატო ბრიელობს რა გისვი? ჩხილებს ვიწესრიგებ რა. მოიცა წვერს რო გაიპარსავ რა არისო მერე after shave არისო? რას ისო? After shave. მე ვიცი რა ვერ გევიგე რა წვერის პოსტლებრიტიას არისო პოსტლებრიტიას რო დაიპარსავ რა. შენ დეოდორანტსაც ხო არ ხარ რა? დეოდორანტი აბა დილით რო დადე ვეძეა ეხეთ არაფერი გადამადო. დეოდორანტი ამევიდა ევროპა. მოიცა თქვენ არ ბანაობ თუ რა არის? მოიცა რო იბანავებ მერე სახის დამატენების არ ხმარო? ეს ისა? რო იბანავებ. რა მიდები არ გამოსულა რა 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 გაკიჟებული არის. ბოლოს რას ვისვავ სახეზე? დამატენიანები. ო, დამატენიანები. დამატება. გადი ჩემი ძმა, დაბრუნდი ისევე სადაც იყავი. ვერ არის ეს დამატენიანები ეს კი არა. ხალხი 25 არ არის, იო. 25. მამისმინე ახლა. კაცები მართლა იწველებიან იქა თუ რა არის? სად ბიჭო, ევროპაში კაცები იწველებიან, გითხრა მაქსას სისულელია, აი. ძმაო, აგერ გამოაცხადეს იმაზე. რაზე? რა იმედზე ძმაო, აგერ გამოაცხადეს, კაცები იწველებიან ევროპაში. მე რა ვიცი ახლა. მე კი ადამიანახია, მაგრამ ამბობს არა. ამბობს და. ნუ უყურებთ ბიჭო, ამ იმედს, ამ პროპაგანდას რუსულობა არხებს, ნუ უყურებთ რა. ბიჭო, იმედის გარდა სხვა რაღაცებსაც გეუყურებთ, კაცო, 1000 რაღაცა არხი არის. იქაც ამბობს. რას უყურებ? რა სხვა რას არა არხს? რუსთავი არის ძმაო, პოსტივი, რა ვიცი. ო, დიდი შეეთა სოფელში რაც აჩვენებს, იმედ რუსთავი პოსტივი, ბასი ამბო არა გლახა არევი რომელი რას ამბობ? სიმართლე თუ გინდა? რა სისულელია ძმაო, თქვენ ახლა გონიათ კი, აი პროპაგანდა რას გიშვებათ? უბრალოდ თქვენ თავს გარედან შეხედეთ უბრალოდ რა. თქვენ გონიათ რომ 27 მაინდა ისევ გადაფრინდები მოსკოვში, ნაშებში იგულავი და 27 მაინდა ისევ გადმოფრინდები, კაი რა. მე ხა აბა რა არის? 27 მაინდა არ მიფრინავდნენ კაცო და რა რა ეგ იყო ადრე 50 წლის. აბა ახლა რა ხდება? აიგე ხვეწები რა, ჩადი უბრალოდ, ჩადი ევროპაში რა გოგოები დადიან უბრალოდ რა. ისეთი გინდა, ასეთი გინდა, რავი რა. აი კაები არიან ისე. მაგარი რა. სალევი. ხო რატომ მოვიდე ხა ბიჭებო რა? რატომ? გინდა თამაში? არა, თამაში კი არ მინდა. ის ბაბუა ჩემს აშენებული ბოსელი რო იყო. საღორე და ბოსელი ერთად რო ქონდა. სერის თავზე რო არის? ხო და დანგრეულა ამ თოლმა ეტყობა ჩაიტანა ეს რა ქვია ჭერი და მთელი შიფერი და ის და ერთი 6000 ევრო მაქვს ჩამოტანილი და იქნება რაც იქნება გადავიხდი და რო გავაკეთოთ ეგ. ბოსელი. ბოსელი და 6000 ევრო. ხო. არ ეყოფა? ესეა. აგერ გელა ყიდის თავის სახლს. 6000-ად. უკან მიწა 1 ჰექტარი აქვს და ისო იყიდო და იქ შეუშვი შენი ფაქიზო და ცალკე იქნება ვაფშე თავის. გადავა იქეთ. რა ვიცი, მე წასგედის 6000 დოლარად. ვიწვენ თუ არ არის პრობლემა ლოგოს. 6000. არა, მართლა, ბევრი დრო არ მაქვს და წამოდი. ხო და წამოდი ჩემ ნაკვეთები შეიძლება ჩემი სახლიც კი გამოდგეს. ბოსლად ეხა 6000 ევრო ისეთი ის არის რომ იქეთ შეიძლება მოეწო. ის არ არის. გადავაკეთე. ახალ ვიზია თამაში შენ არ იცი რა რა. გამაგიჟა აზე ხარ 500 დოლარაზე ეს. ალო, ციცოია რა ვახარ? მამისმინე. შენე მადანა ჯიხურში რაც ხა ის დეოდორანტები რო არის, მაგ ხო არ გაქვს? ჰა? მანქანის სუნი არის? სითხე ასხია შიგნი? კაი სუნი ხო ექნება მაგას? დევისხავ ხო? კაი გადამიდე მაგე. გევიგე რო არ ამყიდულობს, მაგრამ ისე მაინც გადადე გოგო. კაი. 500 დოლარად ახლა ჩემ ფაქიზოს გავყიდი და შე გევიგულავებ იქანა. იპოვე ჩვენი არხი შენი ტელევიზორის პულტზე. მაგთი ნომერი 45. სილქნეტი 345. ახალი ქსელები 345. მარტივი 45.